ტენტორიუმი მსოფლიოში ყველაზე დიდი ჰოლდინგია, რომელიც ფუტკრის პროდუქტებს ქარხნული წესით აწარმოებს. ფუტკრის პროდუქტი მხოლოდ თაფლი არ არის. ფუტკარს არანაკლებ მნიშვნელოვანი და ძვირფასი პროდუქტები აქვს. როგორიც არის ჭეო, ფუტკრის რძე, პროპოლისი, ყვავილის მტვერი, ცვილი, ფუტკრის შხამი, ამ ყველაფერს უძველესი დროიდან იყენებენ, როგორც საკვებად, ასევე ჯანმრთელობისთვის და სილამაზისთვის. კვლევებით დადასტურებულია, რომ ფუტკრის პროდუქტები ეს არის საუკეთესო საკვები უჯრედულ დონეზე. ტენტორიუმი ფუტკრის პროდუქტებს უმატებს სამკურნალო მცენარეებს და ქმნის უნიკალურ აპიფიტო პროდუქციას. ტენტორიუმის პროდუქცია არის ნატურალური, არ შეიცავს კონსერვანტებს და ქიმიურ დანამატებს. პროდუქცია დამზადებულია ეკოლოგიურად სუფთა ნედლეულით, ცივი კრიოგენული მეთოდით, რაც იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა პროდუქტში ბუნებრივად შენარჩუნებული იყოს ფუტკრის პროდუქტებში შემავალი ფერმენტები, ამინომჟავები, მთელი ვიტამინური კომპლექსი და მიკროელემენტები. ტენტორიუმის პროდუქტები არის საუკეთესო საკვები გამაჯანსაღებელი ეფექტით, სრულიად ბუნებრივი, ნატურალური და ეკოლოგიურად სუფთა. ქარხნული წესით დამზადებული და სერტიფიცირებული, როგორც საკვებ პროდუქტს აქვს უვნებლობის და წარმოშობის სერტიფიკატი. ამის გარდა ჰასპისა და GMP-ის ხარისხის სერტიფიკატები. მიიღება სურვილისამებრ, როგორც ნატურალური საკვები პროდუქტი, მაგალითად, როგორიც არის თაფლი. მიღება შესაძლებელია ნებისმიერ ასაკში ორსულების ჩათვლით.